ეს ალბომებით დადგა კვირა დღეს აღამოს 10-ის ნახევარი მე გახლავართ გიორგი დარასელია და მინდა აუცილებლად მოვკითხო ყველა ის ადამიანი ვინც სნეულებასა შეინახართ ვინც უცხოეთში მყოფი ხართ და ყველა პატიმარი მინდა მოვკითხო ვინც ჩვენ მოკითხვას საჭიროებს და ვინც ხარობთ ამ გადაცემით ჩვენი მოკითხვი და ვისაც ვინმე რა ვიცი გახარებთ ყველას ბედნიერებას და სიხარულს გისურვებთ ხოლო დღევანდელი ჩვენი თემა იქნება აი ამ რაღაცა დასვენების შემდეგ, ამ ყველაფრის შემდეგ, რაღაცა ისევ დაუბრუნდა ადამიანი პრობლემებს, ჩვეულს, რაღაცა რითში ჯდება, აგერ სკოლა მოახლო და რაღაცა სამსახურს იწყებს ადამიანი და თუ ამ პრობლემებს როგორ გაუმკლავდეს ქრისტიანი, ის ადამიანი, ვისაც აი დღეს რაღაც სასოწაკვეთილი არის ვინც და ფიქრობს, რომ სიტყვაზე ხვალინდელი დღე როგორ უნდა შედგეს მისი. ამასთან დაკავშირებით მამა დავით ციცქიშვილი მოვიწვიეთ სტუმრად. მამა დავითი არა მარტო მოძღვარია, არის ფსიქოლოგი თან და დაგვეხმარება ამასთან დაკავშირებით ბევრ კარგ რჩევას მოგცემთ და მოგცემს და გირჩევთ რომ მოусმინოთ. და მამაო თუ შეიძლება დაგულოცეთ, დიდ მადლობას მოგახსენეთ მობრძანებისთვის და ძალიან მოენატრა ჩვენ სტუდიას, თქვენი სტუმრობა და თუ შეიძლება მამაო ადამიანებს ას ურჩევთ, იმიტომ რომ მაინც გადატვირთული ადამიანი გადაიღალა. რაღაც თითქოს დაისვენა, რაღაცა გაექცა პრობლემას, მაგრამ რაღაცა დაბრუნდა და ისევ ხდება ეს პრობლემები, შეიძლება უფრო დამძიმებულიც კი. როგორ შეიძლება ქართველმა ადამიანმა და არა მარტო ქართველმა, საქართველოში მცხოვრებმა ნებისმიერმა ადამიანმა დაიწყოს თავი მისი ცხოვრება აი ამ სექტემბრიდან თუნდაც ისე რომ რაღაცა ისევ წინაწელივით სასოწაკვეთილი არ იყოს. თქვენ რას ურჩევთ ამ ადამიანებს, როგორც სასულიერო პირი, რელიგიის მხრივ და ისედაც ფსიქოლოგიურად? ურჩევდი უპირველეს ყოვლისა ისე. ბაბიჯები გადაედგა სუფლისკენ. იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ერთითმის ხერიც კი არ ვარდება უფლის დაშვების გარეშე და მე ისე ვიტყოდი რომ ჩვენი მოსახლეობა ძალიან გადაღლილია ალბათ ვერ ვაცნობიერებთ თუ რა გამოვიარეთ ბოლო აცლეულების მანძილზე სათანადოდ და ეს გადაღლა ძალიან ბევრს ეტყობა. სულ იმაზე ფიქრი როგორ გამოკვებო საკუთარი თავი, ოჯახი, როგორ არჩინო და ასე და ასე შემდეგ არის ძალიან დამღლელი და ფიქრი სამსახურზე არ დაკარგო. ხალხი უფრო და უფრო გულგრილდება ერთმანეთის მიმართ. სხვის ჯერი ობეს ჩხირი და ძალიან დიდი როგორც მატერიალური, ისე ფსიქოლოგიური და აქედან გამომდინარე სულიერი პრობლემების წინაშე ვდგევართ, მე ისე ვიტყოდი და შეგრძნებაც ისეთია, რომ პატრონი მაინდამაინც უფლის გარდა არც არავინ არ აკვხობს ჩვენ. ნუ ფინალი ეს არის საერთოდ ჩვენი ადამიანური მოღვაწეობის, რომ რჩებით ჩვენ და უფალი და ის რომ ესე კეთილმოწყობილი არ არის ჩვენი სახელმწიფო, მიხედვით იმისა, რომ დიდი სტრესის შემცველიც არის ადამიანებისთვის. მაინც დიდი წყალობაცა უფლის, რაც არ უნდა გასაკვირი იყოს ეს ადამიანური ლოგიკის კუთხით, იმიტომ რომ როცა გაჭირებულები ვართ, მაშინ უფრო მივიახლებით ხოლმე უფალს და ჩავჭიდებთ ხელს და დალხინებულ მდგომარეობაში ძალიან ბევრი ივიწყებს. ერთმა ცნობილმა რეჟისორმა თქვა და რაღაცნაირად დაამახსოვრდა, რომ როცა დალხინებულ ყოფაში ვარ თუ უფალი გავიწყდებაო და როცა გვიჭირსო უფალო გიშველეო. ასე რომ უფლის ასე ვთქვათ განგებით ხდება ეს, რომ დღეს
საქართველოსა და კრიზისულ მდგომარეობაში და ესე ვიტყოდი რომ რაც არ უნდა დასვენებული შეხვდე ახალ წელს ახალ იდეებით წამოწყობები და ასე და ასე შემდეგ უფალისუფებს და ხშირად ადამიანი საკუთარ უძლურებას განიცდის რომ რაიმე ღირებული გააკეთოს მით უმეტეს ახლა ისეთი დრო მოვიდა რომ როგორც წმინდა მამები წინასწარმეტყველებენ კერძოდ მე მახსენდება ერთ-ერთი გამოჩენილი რუსი მოძღვარია ნიკონი ვარაბევის ამბობს რომ ბოლო ჟამსო მასშტაბურს ვერაფერს ვერ გააკეთებსო ადამიანია ის მცირედი უნდა შემოიფარგლოს შეგიძლია ლექციის საკითხო უნდა წაიკითხო ექიმი ხარ შეგიძლია მკურნალობა უნდა მკურნალო და აი მასშტაბური ღონისძიებები საქმეების დრო თითქოს დამთავრდა მე არ ვიძახი რომ გამონაკლისი არ ხდება მაგრამ ძირითადად ეს არის და ყოველ შემთხვევაში უფალი ყოველფეხის ნაბიჯი გაგზნობინებს საკუთარ უზრუნველყოფას მით უმეტეს საქართველოში ეს სიტუაციაა რა თქმა უნდა ის მეორე მომენტიც არის რომ უზენაესი ეხმარება იმას ვინც ცდილობს და ხელს გაანძრევს და შრომობს და მუშაობს მაგრამ აქაც ბევრი ნიუანსი შენი საქმე უნდა იყოს მე დროზე ადრე არ უნდა წარმოიწყო მე ამ პარტაული მომენტი არ უნდა შემოვიდე შენში რომ გინდა თუ არა გამოა ეს საქმე და ასე რომ ცოტა გამიგრძელდა ახლა თქვენ კითხაზე საუბარი და შეიძლება ზოგადად გამომივიდა მაგრამ მე უსურვებდი ისევ და ისევ იმას რომ გაეცნობიერებინოს რა სიტუაცია საქართველოში რომ სოფლის დაშვებით ხდება და ჩვენი პატრონი არის ღმერთი. ძალიან დიდი მადლობა მამა ეს ლამაზი ახსნისათვის და აუ რასაც ვაკვირდები ხა ძირითადად რაღაც ღვთისნი რაღაცა წესიერ ადამიანებს უჭირთ დღეს ცხოვრება. აი რო დავაკვირდები ხოლმე, როცა ადამიანი არის ან სიღატაკეში ან რაღაცა გაჭირვებაში, ხო? ვიცი რომ ამის უკან წესიერი ადამიანი დგას, თორე ნუ წესიურად რო არის ცხოვრება, შეიძლება არც ყოფილიყო, შეიძლება ღატაკი, ხო? უმეტეს შემთხვევაში 10-დან 9 ადამიანი არის ეს. რატო ხდება ხოლმე? შეიძლება რომ ადამიანი სიტყვაზე ღმერთმა იცის ვინ გადაიტას ამ სიდუღჭირვეს და ვინ ვერა და სიტყვაზე მდიდარს ვერ უგზავნის. ამას იმიტომ დიდარმა შეიძლება მე თავი მოიკლას ამის გამო. ანუ ღმერთი ამას ახაც უშვებს. ამ გაჭირებულ ადამიანზე ხო თუ ყველაფერი ღვთის დაშვებით ხდება, ხო? რა თქმა უნდა. ამ შემთხვევაში რატო ხდება ხოლმე? იმიტომ ძალიან ბევრი ადამიანი ვიცი რომ აი რაღაც გული წდება, რომ სიტყვაზე შეიძლება ხვალ მის შვილს რაღაცა იმის გარეშე უშვებს ახალი ფეხსაცმლის გარეშე სკოლაში და ასე შემდეგ რამდენს უჭირს ალბათ წიგსაც ვერ ყიდულობს ბევრი ადამიანი და აი ამ შემთხვევაში მამო აი ამ ადამიანების სანუგეშებლად მინდა დღეს ეს გადაცემა იყოს და რით შეიძლება ვანუგეშთ ეს ადამიანები იმიტომ რომ ჩვენ ვიცით რომ მატერიალური არაფერი არ არის მაგრამ ამას ხო ვერ გააგებინებს სიტყვაზე ბავშვს ან დედას რომელიც სიტყვაზე დღეს ტირის იმიტომ რომ ხვალ მისი შვილი რაღაცა შარშან წინდელი ფეხსაცმლი წავა ისევ სკოლაში ან ასე შემდეგ და აი ამასაც დაკავშირებით რა რჩევა შეიძლება უთხრა და რა სიკეთე შეიძლება აქედან გამოიტანოს იმ ადამიანმა იმიტომ რომ აქაც გარკვეული წილა შეიძლება რაღაცით გაიხარო ხო დიახ საერთოდ უნდა ითქვას ის, რომ ჩემი აზრით, აი ქრისტიანული ცხოვრების წესი უფლისგან ნაწყალობები გულისხმობს რას, რომ ზომიერად ყველაფერი გაქვს, თავზე არ გადაგდის. ერთ-ერთმა მოძღარმა ადრე მაშინერის კაცი ვიყავი, თქვა რომ როცა უფალი წყალობსო, ხორაგით არა გაქვსო სავსე, სარდაფი. მაგრამ ის რაც გჭირდება, ის გაქვს. ასე რომ როგორ გითხრათ, იცით ესე ცნობილი გამონათქვამია, ნუ ფიქრობ ხვალინდელ დღეზე. რა ჯამოთ რიშე იმოსე წასპელზე ფიქრეთ და ეს ყველაფერი მოგეცემა თქვენ. საუბარია რომ ფრინველები არც თესენ და არც კვიან და უფალი ასაზდოებს და
მცენარეებს მოსავს და მით უმეტეს ძვირფასი ადამიანი და მე ესე ვიტყოდი რომ 90-იანი წლებიდან მოყოლებული ძალიან ხშირად იკვეთება ეს რომ როცა საჭირო უფალი არ გაკლებს იმას რაც აუცილებელია შენთვის ეს შეეხება ოჯახის წევრებსაც მე ესე ვიტყოდი მაგრამ კიდევ მეორე ფაქ ზღარია სიმდიდრეს ხშირად ცუდი შედეგები მოაქვს ადამიანისთვის თვითონ სახარებისეული ცნობილი გამონათქვამია რა მაცხოვარი ამბობს რომ აკრემი უფრო ადვილად გაძრობა ონემსის ხულჩიო ვიდრე მდიდარი შევასასფელოში ეს რა თქმა უნდა იმას არ გულისხმობს რომ დიდრებისთვის სასფელის კარი დახშულია მაგრამ ცხოვრებისეული გამოცდილება გიჩვენებს რომ არც თუ იშვიათად ბევრი მდიდრისთვის ფულს ქონებას სტატური სამსახური გაუწევია ასე რომ ჩემი აზრით როდესაც სწორად ცხოვრობს ადამიანი და ჯანსაღი ურთიერთობა აქვს უფალთან ამ შემთხვევაში უფალი მას და მიშულებს და ოჯახს უგზავნის იმას რაც საჭიროა და დავშები ისე გულნადგილები არ არიან მაგრამ ვერ გზნობ ხო ვერ გზნობ მე მაგრამ არის კიდე ხა სხვა შემთხვევებიც მე მაინც ვფიქრობ რომ როცა რაღაც გაჭირვებასთან აქვს საქმე რაღაც შეცდომები არის დაშვებული ცხოვრება არის მრავალწახნაგოვანი შეცდომები დაშვებულია უფალთან ურთიერთობის კუთხით შეცდომები დაშვებულია შეიძლება სამსახურებრივი არჩევნების კუთხით შეცდომები შეიძლება დაშვებულია იმიტომ რომ არასწორად ეკონომიურად ანაწილებს თავის შემოსავალს პირადად მე ფიქ 1000 ნიუანსზე მე პირადად მაგალითად ერთ-ერთი რაც გამომიყოფია ცხოვრებაში არის ის რომ ფულის სწორად დახარჯვის ნიჭი ბევრს არ აქვს მართალი უნდა გითხრა და ამის გამო შეიძლება ოჯახი დაიტანჯოს ისე როგორც შვილები იტანჯებიან მშობლების წოდების გამო ეს ასია ხა ეს იმას არ გულისხმობს რომ მამის წოდვა შულს მოეკითხოს მაგრამ როცა მშობელს ცუდი რეპუტაცია აქვს არა და თქვა შვილი თხოვდება რა მეორე ოჯახმა შეიძლება თქვას რომ ამასობრად როგორ გავაყოლო ჩემი შვილი ან კიდე შეიძლება თქვათ ქალი ორსულადაა თამბაქოს ეწევა და ბავშვი დაიბადოს სნეული იმიტომ რომ ისე არ ექსეოდა როგორც საჭირო იყო მისი დედა ხო ფაქტია რომ იტანჯება რა ასე რომ ხშირად წავწყმომი ვარ ჩვენ აი ამ კანონს ცხოვრებაში და მე ესე ვიტყოდი რომ შობლის არასწორი ცხოვრების წესით მათ შორის ხარჯვითი თვალსაზრისითაც შეიძლება ისახოს ოჯახს რამდენჯერ ყოფილა ხა რომ ქმარი სვამს ან ნარკოტიკებს ეძალება და ოჯახი ისე გაღატაკდა რომ მე უკვე ბავშვებზე გადადის აი ეს უბედურება მაგრამ ნუ როცა არის ეგეთი შემთხვევები ყველაფერი ხდება რა მე მაინც უსურვებდი ასეთ გაჭირებაში მყოფ ადამიანებს რომ წარმოედგინეთ რომ გაცილებით დიდი უბედურებები არსებობს ანუ თუ შვილი ჯანმრთელად ყავს თუ კარგი ბუნების არის აღსდასორი აქვს მიღებული არა ეხა ის ძველი ფეხსაცმელი არაიწონის დიდად არაფრად დამოჭას. აი შეიძლება იქწდება გული ადამიანს და მამა თუ შეიძლება ამასაც დაკავშირებით რომ გადავიდეს, ხათაშორის ვაკვირდები ხოლმე რომ აი ხშირად ხდება ხოლმე ის მშობლები
რომლებიც სიტყვაზე ადამიანზე ან სხვა მშობელი არა მარტო ძმა მეგობარი ან რაღაცა ხო სხვა ადამიანი როცა ზრუნავს არასდროს ისე არ უფასდება და ვიზეც სიტყვაზე ის შენ სიდუხჭირეში შენ პრობლემებში სხვაზე რო ზრუნავ თუნდაც აი რაღაცა ცირედით ხო ეს უფრო ფასობ შემდეგ არ ვიცი რატო აი სიტყვაზე გადაყოლილი მშობლისთვის მაგალითად მშობელი რომელიც არის შვილის შვილზე გადაყოლილი აი ვაკვირდები ხოლმე და ისე არ უფასდება როგორც სიტყვაზე იმ შობეს რომელიც სიტყვაზე ვერც გადაყვება ან გადაყოლაში კიდე რა იგულისხმება თუ შეიძლება აი ამას თუ დააკონკრეტებთ მამო იმიტომ რომ ზოგს გონია რომ გადაყოლაში შეიძლება იგულისხმებოდეს ის რომ მიშვილს არაფერი არაკლია რაღაცა ფინანსებთან რაც არის დაკავშირებული ან ასე შემდეგ და სხვა მხრივ უკვე გადაყოლა მერე ანუ სული ერის მხრივ უფრო ავიწყდებათ რა და ამ შემთხვევაში მერე შვილიც იზრდება რაღაც მატერიალისტი და რაც მერე შობეს არ უფასდება ხოლმე და ის ვინც გაჭირებაში რაღაც სიღატაკეში იზრდება უფრო სხვანაირი ცოცხალი და ნათელი იზრდება ხოლმე ის შვილი რა და აი თუ შეიძლება ამასთან დაკავშირებით რა შეიძლება თქვათ რომ ფაქტია რომ გაჭირვებაში გაზრდილი ადამიანი დღეს უფრო გამოადგა დიდ ეკლესიას და ნებისმიერ სამსახურს ვიდრე სიტყვაზე ისა უფრო ერთგულიც არის უფრო მეორე ადამიანის დამნახველიც არის და ასე შემდეგ და აი ეს მამაო რასთან გვაქვს საქმე თუ შეიძლება ძალიან საინტერესო არის იმიტომ რომ რაც ფუფუნებაში გაზრდილი კაცი მართლა თქვენი თქმის არ იყოს ღმერთი რო ავიწყდება ეთქვა იმ ღმერთთან ერთად ის ღვთისშვილიც ავიწყდება და სხვა ადამიანსაც ვერ ხედავს და აი გაჭირვებაში გაზრდილი ადამიანი ანუ ხო არ არის ეს გაჭირება მამაო საბოლოო დიდი სამართლის მომტანი იმიტომ რომ ეს შემდეგ მერე გაიზრდება უფრო მაგარი და უფრო სხვანაირი და სხვა შეიძლება სიდიდეში დაუფასდეს ის გაჭირება რაც გადაიტანა სიტყვაზე ჭაბუკობაში ადამიანმა რა თქმა უნდა საერთოდ ეს ვიტყოდი რომ ერთ-ერთი ცნობილი სპორტსმენია და მისი გამონათქვამი მახსოვს. დიდ წარმატებებს მიაღწია. ოლიმპიური ჩემპიონი გახდა და შულებზე კითხეს რომ თქვენი მიმართულებით ამოვიდნენ თუ არაო და თქვა რომ ისეთი რაღაცა რომ მაძღარ კატასო თაგვიროდის დაუჭერიაო. ასე რომ არის ეგეთი გამონათქვამი, როცა დიდ ტალანტებზე არის საუბარი, რომ თითქოს ბუნება მათ შვილებზე ისვენებს. ასე რომ გაჭირვება ძალიან ბევრი რაღაცის მასტიმულირებელია, მე ესე ვიტყოდი. და თუ ბუნებაში გაზრდილი ადამიანი არა, იმას ნაკლებად აქვს სტიმული, რომ განვითარდეს და სიმაღლეებს მიაღწიოს თუ შეიძლება ასე თქოს. აქაც ახლა ზუსტი კანონი არ არის, მაგრამ ყოველ შემთხვევაში გაჭირვება ძალიან ხშირად სასიკეთო გავლენას ახდენს ადამიანზე. თუ შეიძლება ასე ითქვას. და როგორც ზედმეტი არ უნდა იყოს, მე მაინც ესე ვიტყოდი ეს გაჭირვება, რომ სასარგებლოებისკენ არ წაგვიყვანოს და ძალიან არ ჩაუგდოს ეს სიტუაცია. რა უნდა ვქნათ, რომ არ წავიდეთ სასწრაფოდ, იმიტომ რომ ფაქტია, რომ ეხა შეიძლება ვიღაცა გვისმენს და ფიქრობს, რომ ეხა მე საღამოს მშიერი ვიძინებ, თქვენ კი რაღაცა საუბრობთ, მაგრამ აბა თქვენი ხო ჩემი, ხო არის ადამიანი, რომელსაც სიტყვაზე შეიძლება არც წამს ღმერთი და უბრალოდ რომ მშიერია ეგ წყლის, ხო? აი ამ შემთხვევაში мамаო, რა შეიძლება რა ხერხს მიმართოს, რომ არ გაბოროტდეს, იმიტომ რომ საქართველოში ეს პრობლემა ფაქტიურად აი რაღაცას იმაშვება რა ქვია ბოროტი ამით მოქმედებს ადამიანებზე რომ აი მატერიალური სიდუხჭირე რომ მე სხვა არ გაგახსენდეს თქვა რომ აუ მოიცარა იმისთვის მცალი ეხლა მე ამ ხელა გაჭირვება მაქვს და სახში საჭმელი მაქვს მისატანი და ასე შემდეგ და ერთმანეთს ვივიწყებთ ამის და გამო თუ შეიძლება мамо აი სასუწაკვეთას რო არ მიეცეს ის ადამიანი ვინც ძალიან ცუდღეშია დღეს ეხლა გასაჭირშია იმიტომ რომ ყოველ ოჯახში არის თვითონ გაჭირვებული ხო რა უნდა ქნას мамо რომ არ გაბოროტდეს იმიტომ რომ რა ვიცი, აი თუ რას ურჩევთ თქვენ აი ამასთან დაკავშირებით და ეხ მე ესე ვიტყოდე ალბათ ბევრი ნიუანსია. აი დავიწყოთ ისე იქიდან რომ როცა არის გაჭირებული ადამიანი ჩი შემთხვევაში თვითონ არის დამნაშავე.
ყველა ის შემთხვევები, როდესაც გამიგია მოხუცზე, ძალიან გაჭირებულია ფაქტიურად პატრონი არ დარჩა. ჩვენი პენსია თქვენ ციცოთ რა მცირეა და ასე და ასე შემდეგ და იცი რას ფიქრობ ხოლმე, ფიქრობ იმას, რომ ხშირად ამ მოხუცმა არ გააკეთა სათანადო დასკვნა. კერძოდ ვერ გაითავისა, რომ ეს გაჭირება უფალმა მოავლინა იმისთვის, რომ ისკენ აბიჯები გადადგას. და არი ფიქრობს, რომ თქვა დახსარება თქვას ეზია, რომ ლოცვა დაიწყოს. ანუ იმ ასაკში, როდესაც ფაქტიურად ცხოვრებამ გაიარა და ძალიან ბევრი რაღაცა მისთვის უკვე დრო მორჭმულია და ინტერეს მოკლებულია, რა მიხვდეს, რომ ახალი ეტაპი დაიწყო მის ცხოვრებაში. ანუ არ უშვებს ღუზას იქ, სადაც უნდა ჩაუშვას. მე ესე ვიტყოდი ღმერთთან. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი. ისევ ვიტყვი, რეალობა რა არის, რომ ჩვენი მოსახლეობა საკმარისზე მეტად არის სოციალურად დაუცველი და ამ შემთხვევაში ხდება უფალი. ქრჩება უფალი. მე ესე ვიტყოდი. მეორე მომენტი არის ის, რომ საერთოდ ერთ-ერთი ყველაზე სასტიკი ვნება, რომელიც ებრძვის ადამიანს, არის სასოწარკვეთილება. და ჩვენ ეკლესიაში მთელი შემთხვევაში მე ფიქრობ არასოდეს მიმართულებით მივდივართ, იმიტომ რომ პრაქტიკულ თავდაცვას არ ვასწავლით ებნებებთან დაპირისპირების კუთხით. კერძოდ რა იგულისხმება, რომ არის ესეთი მეცნიერება, დისციპლინა, რელიგიური ასკეტიკა, რომელიც გულისხმობს ებნებებთან დაპირისპირების ცოდნას. კერძოდ, აი მაგალითად, სასწარკვეთილებას როგორ უნდა ვებრძოლოთ. ეს ძალიან მნიშვნელოვანი განხრა არის. მე ესე ვიტყოდი, ერთგვარი ფსიქოლოგიური დისციპლინაც კი არის ეკლესიის წიაღში. ძალიან მნიშვნელოვანია. აქ ბევრი რამ არის გამოსაყოფი აი სასწარკვეთილების მოთოქვის კუთხით. კერძოდ, თქვათ, რო გიტევს ეს განცდები, აი რითი შეიძლება რომ მას დაუპირისპირდე. აი რამდენიმე ვიტყვი. ერთ-ერთი არის მაგალითად საქმე. აი მონასტერში იყო ესეთი ჩვეულება, რომ ერთი ადგილიდან ლოდების გროვიდან ქვებს გადაიტანდნენ მეორე ადგილას და მე ისე უკან აბრუნებდნენ. უაზრო შრომაა თითქოს, მაგრამ აი ამ შრომაში, ფიზიკურ შრომაში არა, ხდებოდა ის, რომ გონება რაღაცნაირად თავისუფლდებოდა უარყოფითი მომნოსხველი ფიქრებისგან, აზრებისგან. ანუ როდესაც საქმეში ხარ ჩართული, უფრო ნაკლებად ფიქრობ შენთვის მატერიალურებზე. ლოცვა რო ავიღოთ, აი ვის არ შეუმჩნევია, ლოცვა გამშვიდებს. პირადად მე მაგალითად რაღაცაზე ნერვიულობ, რაღაც პრობლემები აქვს, თქვა წამიკითხავ საღამოს ლოცვა და უფრო დამშვიდებული ვარ. უფრო სითბო შემოსულა სხვა ადამიანების მიმართ, გაბრაზებული ყოფილი ვიღაცის მიმართ და უკვე რაღაცნაირად დავწყნარებული ვარ. არის ესეთი დრო გადის უბრალოდ ისე დიახ. არის ესეთი საშუალებაც კიდე, მაგალითად თქვენ მითხარით, რომ როდის ამოიწურება დრო, რომ როდესაც გიჭირს, შენზე უფრო გაჭირებული უნდა წარმოედგინო. აი იღუმენი ნიკონი ვახსენე მე დასაწყისში გადაცემის და ის ამბობს, რომ შენზე გაჭირებული უნდა წარმოედგინო, ანუ როცა გიჭირს, არის შენზე უფრო მძიმე ჯვრის მატარებელი ადამიანების და გარკვეულწილად მიიღებ ნუგერება. აუ სამწუხაროდ ეკლამაზე უნდა გავიდე და დავბრუნოთ. ისე ბოდიშგი წერა მობილურით იყო ზარი და ვერ შემოვიყვანით, მართლა მინდოდა შემოყვანა და აუცილებლად აი შემი აი გადაცემის მეორე ნაწილი დაიწყება, აუცილებლად შემოვიყვან და აუცილებლად უპასუხებთ მათ კითხვებსაც. ისევ რაღაცა ის გაიყო ეს ფორმატი 25 წუთი ერთი და მე შემდეგ 25 წუთი შემდეგ მეორე 25 წუთი არის და ეხა მეორე 25 წუთის განმავლობაში კიდე დავუსვათ შემდეგ აუცილებლად მამაოს კითხვებს და ესეთი კითხვა დავემბადა რომ მამაო თუ შეიძლება ეს ყველაფერი შეიძლება კეთდებოდეს რაღაცა მაგრამ ჩვენთან აი ეს ანუ განსაცდელი გამომდინარე და არა ისეც ხო განსაცდელები მატულობს რაღაცა მაგრამ დაუნახავობის სინდრომი არის ძალიან დიდი ეხა იმ ქვეყანაში სადაც სიტყვაზე პატრიარქს ის პრობლემები ექნება რომ ის
კარგს ვერ დაინახავ, ან პატრიარქი რო კარგია, ამას რო ვერ დაინახავ სიტყვაზე. ან ის სასულიერო პირები, ვინც ახლა მე დავდივარ ხოლმე რეგიონებში და ვინც მოღვაწეობენ და ამ ადამიანებს რო ვერ დაინახავ, მამაო, ამის გამო ხო არის ჯება თვითონ საქართველოს, ქართველი ადამიანის და თვითონ რაღაც ძალიან ადვილი არის ხოლმე იმაზე საუბარი, ხშირად ნახულობ ხოლმე იმას, რომ ინტერნეტი თუ რაღაცა ეკლესიაზე საუბარი ასე შემდეგ და თვითონ ფაქტიურად რაღაცა ღმერთზეც რაღაცა სხვა თვალით ვიყურებით ჩვენ და აი ამის გამო ხო არ ვისჯებით ხო ჩვენ და ხო არ არის ეს რაღაცაი ყურადსაღები ეს პრობლემაც, რომ ეს პრობლემა თუ გამოვასწორებთ, მე შემდეგში შეიძლება ყველაფერიც დაალაგდეს და გამოგვისწორებთ, იმიტომ რომ ღმერთი ყველაზე ძალიან ალბათ დაუნახავ ადამიანს ვერიტას, იმას ვერიტას, ნუ შემდეგ ეს რო კიდე ოჯახებში ინაცვლებს, რომ ვისთვისაც შრომობ, შეიძლება ის ვერ გიფასებდეს, ასე შემდეგ. აი ამასთან დაკავშირებით, მამაო, ყველა მოწყენილი არის, ყველა რაღაც სულ დღეში ვართ და აი რა შეიძლება რომ ითქვას ამასთან დაკავშირებით, თუ ეტყვით ამ ადამიანებს, რომ კი ერთი ის არის კარგი, რომ ვიღაცა შენზე ზრუნავს, მაგრამ მეორე რომ სტიმულს უკარგავ იმისა, რომ შენზე იზრუნოს, იმიტომ რომ შენ დაუნახავი ხარ, ეს ხო კიდე ცალკე საკითხია, იმიტომ რომ საქართველოს ფაქტია, რომ არც ერთ გმირს ანამ არ გარდაიცვალა, არ დაუფასდა არაფერი თითქმის, ხო? Ну, არ მე არ ვიცი. ესეთ ჯერ არ არსებობს, მე მგონი, ეგეთი გმირი საქართველოს არ ყავს, რაღაც სიცოცხლეში, რაღაც ესე, იმიტომ რომ ძალიან გული მწყდება ხოლმე, ხშირად ხშირი შემთხვევა, რომ აი ხა ამ წამს მოვიყვან იმ მაგალითს, რომ უწმინდეს იმ მაგალითად, რომელიც სიცოცხლე სიცოცხლე და თავის თელი ბედნიერება ჩვენ შეგვალია და კაცისული დამნახველი არ არის. ამისი, ნუ გარდა რაღაცა ადამიანებისა, რომლებიც არიან მორწმუნენი, ხო ისედაც ხო რაღაცა სამართალი არ არის საქართველოში, მამაო, და როგორ შეიძლება აი ამას მიაღწიოს ადამიანმა, თუნდაც თავის ოჯახიდან რო დაიწყოს ამ სამართლის ისა დახვეწა თუ შექმნა. ეხა ის რომ ეკლესიის მიმართულებით დიდი ბრძოლა არის გამართული, ეს ახალი ამბავი არ არის, იმიტომ რომ ეკლესია არის მაინც გარანტი იმისა, რომ ერმა შეინარჩუნოს თავის ზნეობრივი სახე, ეროვნული ნიშნები, სულიერება და ასე და ასე შემდეგ და ეს გარეშე ძალებს საკმარისად ეჩხირებათ. კაცში, ამიტომაც მიდის დიდი ბრძოლა ეკლესიის მიმართულებით. ეხა მე ძალიან შორსა ვარ იმ აზრისგან და პირდაპირ ვამბობ, რომ პრობლემები ეკლესიის სიახში საკმარისად ბევრია. და სულიერების კუთხით არა სადანადო სიმაღლეზე გათხოვდა მტლებიც ზოგიერთი არის, რომელიც არ დგას აი ამ სიმაღლეზე. ცუდი მგდელი მოკლედ რო ვთქვათ მარტივად ყოველთვის იყო, არის და იქნება. და ზოგჯერ ამ მგდლებს მე ხანდახან მეჩვენება, რომ თვითონ რაღაც გარეშე ძალები ნერგავენ ეკლესიის წიაღში, რომ მერე მათი კომპრომიტირება მოახდინონ. აქ ძალიან რთული სურათი იხატება პირდაპირ უნდა ითქვას, მაგრამ ბევრი არის პატიოსანი მოწოდების სიმაღლეზე მყოფი სასულიერო პირი და მამა პაისა აქვს ესეთი გამონათქვამი ათონელს, თანამედროვე პერია, ცნობილი ძალიან საბერძნეთში და მისგარეთ, რომ ადამიანი სხვადასხვა კატეგორიის არის, ზოგიო ბუსე მსგავსება, რომელიც ყოველგვარ უწმინდურობაზე ჩდებაო და ასე ვთქვათ აი ესე საქმიანობს და ზოგი კიდე გავს ფუტკარს, რომელიც ისეთ ნაყოფიერ სცენარებზე ასე ვთქვათ ფრინდება და იმისგან თავს ღებულობს. ასე რომ როცა უარყოფით ხედავ და წინ წევ, მთელი შემთხვევაში ეს ადამიანის ბუნების მაჩვენებელია, ტესტივით არის, მე ესე ვიტყოდი. ეს არ ნიშნავს, რომ ის რაც არის მიუღებელი, არ დააფიქსირო, ამის მომხრეც არა ვარ მე, რომ აი ზოგჯერ მოდიან, ნუ განიკითხავ. და შეიძლება ამან დათვალი სამსახური გაუწიოს სასულიერო პირებსაც. მე პირადად მომხრე ვარ იმის, რომ რაც არ მოსწონს მოსახლეობას,
ეს ყველაფერი დაფიქსირდეს. არა ბროტის სიხარულის გამო, არა სხვისი შეკვეთით, არამედ თვითონ პიროვნულად. იმიტომ რომ საჭიროა ეს. ჩვენ თან ნორმა არიციან მომავალ საქართველოსში. აი ეს დაფიქსირება რაღაც სიბოროტეში, ცოდვაში და აი ბოღმაში გადადის. აი თუ შეიძლება. მესმის, რა თქმა უნდა, კი, ამიტომაც ვიძახი რომ მან ჯანსაღი პროცესი უნდა წარიმართოს, მაგრამ ამის გამო შენ ადამიანს აუგზავნო რომ რაღაც რაც არ მოსწონს, ის არ დაფიქსირდეს. ეს მე მეორე უკიდურესობა მგონია, პირდაპირ უნდა გითხრათ. ამიტომაც ეს დასაფიქსირებელია, ეს არის ჯანსაღი მოვლენა, რაღაცა არ მოგწონს და ამას აფიქსირებ. არა იმის გამო რომ ეკლესიის წერი ხარ, არამედ გინდა რომ გამოსწორდეს. პირადად ეს ჩემი პოზიციაა, თუ შეიძლება ასე ითქვას. და ასე რომ აი ეს მომენტი არის უმადურობა. მე ესე ვიტყოდი, საკმარისად გვახასიათებს ჩვენ და ძალიან ხშირად აი ვინც ეკლესიის წინაღლედ ილაშქრებს, არა შეიძლება ითქვას რომ პოლიტიკური პარტიებიც და პოლიტიკოსებიც, მე მგონია რომ ისინი მართული არიან გარეშე ძალების მხრიდან. კიდევ მეორებ, არის პრობლემები, რომელიც არის გამოსასწორებელი. მაგრამ ეს მათი განცხადებები რო გაშიფრო, ეს არის არა იმით გამოწვეული, რომ გული შეткиვათ. არამედ იმით გამოწვეული, რომ რაღაც ძალებს უნდათ რომ ეკლესიას ძირი გამოუთხრონ. ასე რომ იცით რა არის, როდესაც ლაპარაკი არ ხოლმე გაკითხვაზე და მხილებაზე. Ну, эрулиенით რო თქო, თქოთ კრიტიკასა და მხილებას შორის რა განსხვავება, ის განკითხვა შორის რა განსხვავება, რომ განკითხვა არის ეს, როდესაც შენ გალაპარაკებს არა გულის ტკივილი, არამედ ის, რომ ბოროტად გიხარია და გინდა ვიღაცას ძირი გამოუთხარო, ვიღაცაზე იჭორაო. ძალიან ხშირად მე პირადად აი ეს განცდა მაქვს, რომ როდესაც ეკლესიის წინაღმდეგ მოემართებიან ხოლმე, მათ მართლა სამართლიანობა კი არ აინტერესებს, არამედ თავისი პოლიტიკური მიზნები აქვს, მე ესე ვიტყოდი და რაღაც გარეშე ძალების მხრიდან იმართებიან და ეშმაკი არ მოდის პრიმიტიულად, ეშმაკი ხშირად მოდის ძალიან ცხოვრებისეულად და ნაკლოვანებებს შეაჩეჩებს ადამიანს და იმათ მოიყვანს. ხო, თორე ეშმაკი რომ მოდიოდეს პრიმიტიულად, მაშინ ყველა იცნობს. კუდი დარქებით კი არ მოდის, მოდის კიდევ მეორე ძალიან ცხოვრებისეულად. ასე რომ მე ესე ვიტყოდი, რომ ეს დაუნახავობა რა თქმა უნდა გვახასიათებს და პლუსის რომ რაცა უნდა პრობლემები იყოს ეკლესიაში, როდესაც ესეთი განწყობა მოსახლეობის მხრიდან, პოლიტიკური ძალების მხრიდან, არა, არავის არაფერი არ შერჩენია. მე ესე ვიტყოდი, რომ ხშირად ძალიან პრიმიტიულად აზრმებენ ადამიანები. ისინი ვერაცნობიერებენ, რომ ადრე თუ გვიან, ვინც მიზანდასახულად ანგრევს ეკლესიის სიძლიერეს, მათ გადაეხდება სამაგიერო. აუცილებლად გადაეხდებათ და გულახდილად რომ გითხრათ, არა, აი რაღაცნაირად მეშინია კიდევაც მათ მაგივრად. იმიტომ რომ ყველა ადრე თუ გვიან დასჯილა. ყველა. ძალიან ბევრ უბედურებას მალავს ცხოვრება. ჯანმრთელობის კუთხით იქნება, მატერიალური კუთხით იქნება, თუ უამრავი მიმართულებით ადამიანი არის დაუცველი და პირველეს საყდენს რომ შეეხები უფლის. თან შეეხები კიდევ მეორე, არა იმიტომ რომ შენ გული შეკткиო, არამედ უზღო მიზნებიდან გამომდინარე ეს. როგორ ფიქრობ თქვენ, ზეციურ სამყაროში დაუჯერელი დარჩება ადრე თუ გვიან არ დასჯება და ამას გვიჩვენებს მთელი ჩვენი ისტორია, თუნდაც რო ავიღოთ კომუნისტური პარტია, რისგან რა დარჩა მისგან ძალიან კარგად ხედავთ. და ვინც ეკლესია შეეხო, თუნდაც პირდაპირი გაგები და ანგრია ტაძარი, არა, მე ეს ცნობილი ფაქტები იყო, სულ გაუბედურდნენ. რაც მოვიდათ, ხო და
ასე რომ ეს დაუნახაობა გვახასიათებს და მერე პრიმიტივიზმი რომ სხვის დაკლუზე არ უნდა იცეკო. იმიტომ რომ როდესაც შენ კარგავ შეგზნებას თუ რა დიდი ძალა ეკლესია და რა მხოლოდ მნიშვნელობა აქვს არა იქ უკვე შენი საქმე კარგად არ მიდის და ისე ცხოვრებისე ხარეს მიუბრუნდები, როდესაც აკრიტიკებს ასულიერ პირებს. უამრავი მარგალიტია. ხშირად ისინი მალავენ საკუთარ თავს თავისთვის ტყეღრეში, მონასტერში. მღვდელი, რომელიც არაფიშირებს, მაგრამ წესიერი პატიოსანია და კეთილსინდისერად ასრულებს თავის მოვალეობას და მე როგორც ვიცი, თქვენც იღებთ ფილმებს აი ამ სასულიერო პირებთან დაკავშირებით და მე ისე ვიტყოდი, რომ უფრო მაღალი შეგნების დონე უნდა გქონდეს ჩვენ, როდესაც აი ამ ძალიან ნატიფ სფეროს შევხვებით, რასაც ქვია ეკლესიის მოღვაწეობა. ნამდვილად გულიაზე მწდება იცით, რომ ანუ ვინ განიკითხავს? აი თუნდაც ეს არამარტო ეკლესიას არ ეხება. აი ადამიანებს აკრიტიკებენ სიტყვაზე, არიან ისეთი ადამიანები, რომლებიც თვითონ ცხოვრებაში არაფერს არ აკეთებენ, არაფერს არ ქმნიან, შეიძლება თელი დღე და ღამე სახში ზიან. მაგრამ იქ ვინც მშომელია ის, აი მასზე მიუთითებს. ანუ ეს ხომ არ არის ის პრობლემა, მამაო, რომ სიტყვაზე თვითონ რახანს ვერ შეძლო, არ შეუძლია სიტყვაზე კარგი იყოს შრომელი, კეთილი იყოს ან ასე შემდეგ, ხო? რაღაცა აქილიკებს იმას, ვინც ის შეძლო. ანუ აი აქ რასთან გვაქვს, მამაო, პრობლემა, იმიტომ რომ ფაქტია, რომ ის ადამიანები, ვინც ჯერ ისეთი ხვის ნაკლში რო იხედებიან და ამით რო ქულებს იწერენ, ჯერ ადამიანები არიან, მე ხა ადამიანებს სულ განვიხილავ, მაგრამ სიტყვაზე თუ არიან ადამიანები, შემცდარი ადამიანები, რომლებიც არიან, ხო, შემთხვევით აქილიკებენ, ხო? აი ამ შემთხვევაში, მამაო, რა ამბავში ტყუდებიან, რა შეიძლება თქვათ ამასთან დაკავშირებით და რა უნდა ქნა თვითონ რომ მიხვდნენ, იმიტომ რომ ზოგი ვინც შენშნას გაძლევს, გონია რომ თვითონ არის პროფესორი და აი შენთან ნახა ნაკლი ეს სიტყვაზე 2017 წელია სიტყვაზე მოდის და იმისიქით კიდე ეს სასულიერო პირები მოდიან და აი ეხლა ვიღაცა დაიბადა ახალი ლიბერალი, რომელიღაცა პარტიიდან ან ნებისმიერ ვიღაცა ლაწირაკი გოგო ან რაღაცა სადღაც ერთი თვე ისწავლა ბრიტანეთში ჩამოვიდა და ეხლა ჭკუას ასწავლის ამ მამებს მთელ სასულიერო ისა პატრიარქს და ასე შემდეგ. აი ამ შემთხვევაში, მამაო, რასთან გვაქვს საქმე? იმიტომ რომ ფაქტია, რომ ავათ უნდა იყოს შენ, რომ აი ამ ხელა ინსტიტუტ შენ შენიშვნა მისცე, ოღონც არა, ხო ხტები, შეიძლება ვიღაცას რაღაცა ნაკლი უპოვო და რაღაცა მეგობრულად შეიძლება თქვენ მითხრათ მე, რომ აი გიორგი ხა რაც თქვი არ არის ჩემთვის მისაღები, მაგრამ ესე გამოხვიდე და აი ამაზე ესე ილაპარაკო, აი რამ ხელა თავხედიც თავხედობას რო თავი განებ, რამ ხელა ხიბრში უნდა იყო, რომ შენ ამდენი ხანი ეს ეკლესია არსებობს და შენ ახლა დაიბადე ვიღაცა 23 წლის გოგო ხარ, 3 წელი სადღაც პარლამენტში იჯექენათ და მოდი ხარ და ეკლესიას პოვლობ ნაკლს, რომელიც 2000 წელია მოდის, ხო? და ამდენი ხანია ადამიანებმა ნაკლი ვერ უპოვოს და ვინც უპოვა იმანაც ხვა ბოლოს, რომ აი ეს ბოროტი რო ვიყავ, იმიტომ ვიპოვე და მე ჩემი თავის რო შემეხედა, ამას ვერ ვიპოვიდი, ასე შემდეგ. თუ შეიძლება, მამო, იმ აი რაღაცა ცოტა რასთან გვაქვს საქმე, იმიტომ რომ ამ ბოლო ხანებში ძალიან ცუდა წამოიჭრა ეს პრობლემა, იმიტომ რომ ყველა ვისაც კი საქმე არ აქვს, აკრიტიკებს თან საქმის კეთებლებს. ძირითადად დღეს საქმის აკეთებს მარტო ქართული მართლმადიდებელი ეკლესია. დანარჩენი მკვდარია სიტუაცია, ხო? თუ შეიძლება ამას და მასთან არსებული, რა თქმა უნდა, ის ადამიანები, ვინც ზრუნავენ ამ ყველაფერზე, ბევრი ეკლესიური ადამიანია ყველგან, რა ვიცი. მე ისე ვიტყოდი, რომ მანდაც აი ბევრი ნიუანსი ალბათ გამოსაყოფი. ჯერ კიდე დიდი შოთა ამბობდა, რომ სხვა სხვის ომში ბრძენია. დიახ. თუ ეკლესიურ გამონათქვამსაც მოიშველიებთ, რომელი განკითხვითაც განეკითხეთ, განეკითხეთ. მე პირადად როგორ გითხრათ, აი როცა ერისკაცი ვიყავი და რაღაც თვისებები არ მომწონდა სასულიერო პირებთან და ვაკრიტიკებდი, მე რო გავხდი სასულიერო პირი არა, დავიჭირე რომ რაღაცა კუთხით მეც მიდრეკილი ვარ აკითხენ. ასე რომ როდესაც იმ სიტუაციაში აღმოჩნდები, როგორ სხვანაირად ხედავ საკუთარ თავს და შეიძლება ჩემი მჩნევია, რომ ჩვენი პოლიტიკური ცხოვრებაც ეს იმაჩვენებელია, რომ აკრიტიკებენ, მერე მოდიან სათავეში და
იგივე საკეთებენ, ანუ ხშირად არც არაფერს არ აკეთებენ, მართლა გიყვით. და უარეს შე. და უარეს ხო, ყოველ შემთხვევაში ერთი წრეტრიალებს, ახლა ერთ-ერთი რა არის ახლა გამაქილიკებელი, მოსახლეობის ხდა სამართლიანად, რომ არჩევნების დროს დაპირებები, მერე ხალხი ავიწყდება და საკუთარ კეთილდღეობაზე ზრუნავენ. არა, რომ გახვიდე ხალხში უამრავი ვინმე გეტყვის ამას და ამიტომაც ნიჰილისტური განწყობაა რა აი ამ თუ შეიძლება ასე თქოს მიმართულებით. ასე რომ გაკრიტიკება ადვილია და მე საქმეზე რომ მიდგება რა, შენ თვითონ თუ ჩაუდექი სათავეში იმას იმ სფეროს, მე უკვე შენ თვითონაც მაინდამაინც დიდად ვერ გამოიჩენ ხოლმე ხშირად თავს. ასე რომ ეს ადამიანის რაღაცნაირად ბუნებაშია. კიდე ერთი მომენტია ეს ახალგაზრდული შემართება და მე ოდეში ამ სიტყვის მაინც ვიტყვი ეს მატრაკვეცობა. წისვლისაც ყველაფრის კადრება შეიძლება. ხო, რომ აი რომ ჩამოვლენ ხოლმე საზღვარგარეთიდან და თვითონ ძალიან პროგრესულად მოაზროვნეები არიან და წა ეს ეკლესიური ხაზის მიმდევრები ეს გაიყინენ ერთ ადგილას და ეს კონსერვატული ხალხი და ვერ განვითარდა და ასე და ასე შემდეგ რესპუბლიკელები. ისევ ერთ გამონათქვამს ვიტყვი რა, ისინი რომ მოდიოდნენ, ჩვენ მივდიოდით. კარგით, კიდევ მეორე გავუსვამ ხაზს, რომ აქ არ არის ლაპარაკი, არის პრობლემები და მე მომხრევა რომ ამაზე იყოს საუბარი, მაგრამ არა ეს ქედმაღლულა და ახალგაზრდული მატრაკვეცობით და იმითი რომ აი სადღაც უცხოეთში ისწავლე და მოდიხარ ახლა და მართლმადებლობა სასწავლი ჭკუას. ეს უფრო მათ დაბალ დონეზე მეტყველებს. რა თქმა უნდა, დაბალ დონეზე მე. საერთოდ ვინც მაღალი დონის არის და ვინც შეგნებული ადამიანია, ის თავდახრილია უფრო და მას ტაქტი აქვს. თუნდაც შენიშნის თვალსაზრისით. იგი არაბკოლებს ადამიანებს და როდესაც რაღაცას იტყვი არა, სულ საზღურავს რა ფორმით ითქვას სათქმელი. ასე რომ იქ არ ყვირის საკუთარი მე. და ნუ ვისი მეც ყვირის და ეს კატეგორიული გამონათქვამები და ეს ვითომდა სამართლიანობის ასე ვთქვათ სადარაჯოზე მყოფის გამონათქვამები და სიტყვები არა ეს მე ისე ვიტყოდი მაინც დემონური ზემოქმედების შედეგია. არის ესეთი მართლმადებელი გამონათქვამი, რომ ეკლესია რომ ლისხანებით ნათქვამი სიმართლეც კი ცოდვათ ეთლება ადამიანს. ასე რომ შესაძაც აი ეს პატივმოყრული მომენტია წინ წამოწეული უკვე რაზეა ლაპარაკი. ეს ადამიანის პიროვნულ შეზღუდულობას მიუთითებს. ნუ სამწუხაროდ არის ახლა ესეთი დრო მოვიდა. მაგრამ ადრე თუ გვიან ყველა თავის ადგილას ჩდება. ძალიან დიდი მადლობა მამაო და კიდე რარჩევები შეიძლება აი კითხვაც არ მაქვს ისეთი რომ აი თუ შეიძლება აი რარჩევა შეიძლება ადამიანებს კიდე მისცეთ აი ბოლო 5 წუთი დარჩა და ამის და გამო აი რა შეიძლება ურჩიოთ აი მოდით მაშინ ისეთ ადამიანებს რომლებიც აი მე ვიცი რომ ძალიან ბევრი ოჯახში არის შეიძლება უფროსი თაობა დაჩაგრული იქ იმიტომ რომ ხშირად ვაწყდები ხოლმე ძალიან სამწუხაროდ რომ შეიძლება პატარა მისი პატარა ადამიანი დიცარცენს პატივს მისი პატარაობიდან გამომდინარე იმიტომ რომ არა მარტო ასაკით არის პატარა არამედ რაღაცა ტვინითაც გონიერათაც ვერ არის ხო ისეთი დიდი და ანუ რაღაცა დიდებს ვერაფასებს ან ვერ ხედავს და ძალიან ბევრი მოხუცი ან მშობელი არის გულნატკელი იმის და გამო რომ დღეს რაღაცა კომპიუტერის თაობა ვეღარაფასებს უფროს თაობას რა და აი მასთან დაკავშირებით რა შეიძლება რომ ურჩიოთ იმიტომ რომ რაღაცა ხვალ რაღაცა სამსახურის იწყება სკოლებით ასე შემდეგ და ადამიანები მაინც გაიყოფიან და ქან თუ შეიძლება მომავ რას ურჩევთ ასატანად და დასათმენად იმიტომ რომ ყოველას თავის სიამაყე აქვს ყოველას თავისი უცხოვრია და დღეს არავის არცალი იმისაც რომ შენი არ შენიშნები ისმინოს და არც ისის მინოსო რაღაცა შენ რაღაცა არ მოგეწონება და
ამის გამო თვითონ დაიჩაგროს. თუ შეიძლება მამაო, ზოგს ძალიან მოწონს, ზოგს დედამთილი, ასე შენ ხოიცით როგორც ხდება ქართული სიტუაცია, რას ურჩევით ამ ოჯახს ერთმანეთს ასატანად და დასათმენად, აი თუ შეიძლება ბოლო ხუთი წუთი რომ ას ურჩევდი, ურჩევდი იმას, რომ როგორც არის სახარებაში ნათქვამი, რომ ხშირად ჩვენ ბეჭს ვამჩნევთ სხვის თვალში, როდესაც საკუთარ თავში თვალში დირეს ვერ ვხედავთ და ეხა ისეთი დრო მოვიდა, რომ ადამიანი განმარტოვდა. ის კი არა, ალბათ ანალიზი უნდა გაკეთდეს ჩვენი ერის ფსიქოლოგიური პორტრეტის და მათ შორის ოჯახური, იმიტომ რომ ოჯახის წევრები ძალიან განცალკევდნენ და რაღაცა კუთხით დაშლის მიმართულებითაც წავიდა ოჯახი, მე ესე ვიტყოდი. რაღაცა დიდი რამ ჩვენ დავკარგეთ და ბოროტისეული ბრძოლა ძალიან კარგად ჩანს ეკლესიის წინააღმდეგ და ოჯახის წინააღმდეგ. თუ ამას დაშლი, ალბათ ერთსაც გამოეცლება ეს ნიადაგი. ასე რომ არის დიდი პრობლემა განცალკევების ოჯახის წევრების. ადრე მეტი სითბო იყო, მეტი შეკრულობა იყო, მეტი პატივცემა იყო და ეხა სამწუხაროდ მოვიდა ეს დრო. ბევრი რამ გვაქვს გასაანალიზებელი და გასაკეთებელი, მე ესე ვიტყოდი და მოხუცებულ ხალხს კიდე მაინც ურჩევ იმას, რომ საბოლოო ჯამში ალბათ ჩვენი ცხოვრებისეული ფინალი არის ის, რომ რჩებით ჩვენ და უფალი. ვინც აღწევს მოხუცებულობას, მარტო რჩება მაინც ეს. კანონია, კი შეიძლება შვილები გყავს, შვილიშვილები გყავს, მაგრამ მაინც ჩვენ და უფალი რჩებით. და ახალგაზრდებს კიდე ურჩევ, რომ მეტად ეგოისტები ყოფილიყვნენ, მეტად დაეფისებინო მოხუცებულები და ასე და ასე შემდეგ. ეს კომპიუტერის თაობა რო წამოვიდა, ძალიან დიდი დათური სამსახური გაუწია, მე ესე ვიტყოდი, კაცობრიობას. ბევრი რამ კარგია, რა თქმა უნდა, ეხა 21 საუკუნეა და კომპიუტერს ვერ ამოძირკვავ შენი ცხოვრებიდან, მაგრამ მეორე მხრივ ეხა საათობით რომ მოზარდე შეჩერებულია ამ კომპიუტერს, არა, ამხელა ენერგია მიაქვს, აზრობრივი, ემოციური, გამოფიტული თაობა. ასე რომ ანუ გეწყინებათ მათგან, ხო, ნუ რაფერი. ან იმაზე იზუნოთ, რომ კომპიუტერს მოცილინა და ადამიანებთან კონდეთ ურთიერთობა, ხო? კი, და ამიტომაც სამწუხაროდ რო იწურება და მაგის სიყვარულს სითბოს უსურებ, მაგრამ ძალიან კარგად ვაცნობიერებ, რომ ერთია ეს სურვილი და მეორეა აი ეს სითბო და სიყვარული, როგორ უნდა გამომნახოთ ადამიანებთან. ეს კიდე გაცილებით უფრო რთული პრობლემა. ძალიან დიდი მადლობა მომო მობზანებისათვის. სამწუხაროდ დრო ამოიწურა ჩვენი და გულდა საწყვეტი რაღაც ესე უცბად გაგვექცა დრო. ვინც რაღაცა უფროს პატივს არცემს ან რაღაცა სხვის საქმეს განიკითხავს ან სხვის საქმეში ბრძენია, ისეთ რომ თქვენც გახდებით უფროსები და გაითვალისწინეთ აუცილებლად, აი მამაოს თქმის არ იყოს, ყველაფერზე აუცილებლად მოგეკითხება და პატივი ეცით უფროსებს აუცილებლად. ეს ერთი და კარგად ძანდებოდ, ხვალ გავა ეს გადაცემა განმეორებით დილა 7-ის ნახევრისათვის. მე გახდით გიორგი დარასელი და ხოლო დღეს აი რა ვიცი დაბადების დღეა ჩვენ მეგობარს, რა ვიცი ქართული მართლმადიდებელი ეკლესია და რა ვიცი ბევრი ადამიანი იცნობს, ძალიან ბევრი აქვს გაკეთებული ჩვენთვის და აი ქალბატონ ლელა ფერცულიანს მინდა აუცილებლად მიულოცო აქედან დაბადების დღე, იმიტომ რომ ძალიან მაგარი ადამიანი და ძალიან კარგი ადამიანი და ბედნიერებას გისურვებ. დამთავრდაო გადაცემა, მეუნებიან ეს რო არ მიმელოც არ შემეძლო და კარ
კარგად ზანდებოდეთ, მე კვირა საღამოს ხრისნახევრისად დაგიბრუნდებით, ფონდი ერთობა შეგიძლიათ მოიწონო და ის ფილმი მე რაც დაკვირდით გორისა და ატენის ეპარქიაზე შემდეგი ფილმი უკვე რჩება და იმ კვირაში აუცილებლად გაუშვებთ. კარგად ზანდებოდეთ, დროებით მამა დავით ციცხიშვილი გახდა ჩემი სტუმარი, წამებს არ მარჩენენ, მაგრამ რა ვქნათ ესე, დროებით კარგად ზანდებოდეთ, მამა უღრმეს მადლობას მოგახსენებთ. თქვენ კიდე ატანას გისურვებთ იმ ყველაფრისა, რაც თქვენი ტვირთია და თქვენს გარშემო ტრიალებს, ოჯახებში იქნება თუ ასე შემდეგ. კარგად ზანდებოდეთ.